გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს მე და ჩემი მეგობარი გავაკეთეთ ქართული გოგოს ბოი მეგობოსის სცენირებას და დაგანახოთ რა მდგომარეობა დღესდღეობით საქართველოში. გამარჯობათ. გამარჯობათ. ნინა, თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა სტილს უსმენთ? ჯაზ და როკს. და კონკრეტული მომღერლები დამისახელეთ, ჯაზიდან და როკიდან. როკიდან მაგალითად ელტონ ჯონი მიყვარს და ჯაზიდან ნინო ჩხეიძე. რადგან თქვა, ძალიან მოდელი გემონება გქონით, იმიტომ რომ მეც როკის მოყვარული ვარ და ელტონ ჯონის ფანატი ვარ. და სასიამოვნო. კონკრეტულად აი რომ სიმღერას გაიხსენებით. მაგალითად წაგუმყაროთ. მაგალითად ძალიან მიყვარს წაღვერი და თბილისი. აი მაგალითად ძანძიმე როკია. ჯაზი უკასავთ შემეშალო მე მოპატიეთ. შეგიშალოთ, დიახ, ეს არის ჯაზი. აი თუნდაც ძალიან სასიამოვნო მოსასმენი არის ნინო ჩხეიძის წაღვერი და თბილისი, როდესაც უბრალოდ იხარ მირთმევ ქართულ კერძებს. მე სამწუხაროდ ალბათ სიმღერაში ძალიან ვერ ვარ, იმიტომ რომ დამავიწყდა ჯაზის მომღერლის სახელი, რომელიც მღერის წყაროზე ჩაგიყვანდა დაგალევინე პერჩი გახმინოს საათ დაგალევინებო და ხომ ვერ გავაკეთე ეს ერთი. მე მგონი სურა მელაშვილი. გიალო? დიახ. რატო იწუნეთ? მაგალითად ძალიან წარმატებული მომღერალი არის ჯაზ ფეროდან. გიალო? არ მოგწონთ მისი ფეხსაც მე არ ჭრილობა. არა მე შეკაზმულობა მომწონს. დავჯერე. აი მოგერხავთ თუ ჩვენ გირჩიოთ. თუ უსმენთ ქალაქურ მუსიკებს, მოუსმენთ ქალაქური მუსიკა და არ თქვათ რომ უსმენთ ჯა. დაროქს.